دیلم شد و بیز ای بگاو شد ای سه چه میکستومی که بیستور رو دا ایسه موگه سال ببید اما شیر که اوکه کستومی دیلا چخرا سکلیه رامه رامه رومه چوته بی سوز دا ترویچی دا نینو دا بربره گاو شو سکولا شید غیس لشم زایی خانه ایخلا پس من گونی لشه سخشی یاری توت کنید اما سکاو خیداو نو میره کاره بی خوره بخوه می اک سکواز نیا که وید کت ده بادا تو لاشت بیلی شرط زبی دا نینو سامو ساقانه تا مگه سکاوشه کستو میمه بریتا ای میرو گره بگاز پلوس چی رو رقت چاوار ده با کالوشی ابا گا تینده گامو گامو خوگا سیه بولو گامو خدا نینو سامو آقانه باره نمیارمو میچه اوست ساسو قیساری پوریست خیه دیده بولی وای کودا مویده من کودا دواب سوخان دلیدن ابا را گاچا بود نکت کک تاوه بیا کاله بو کاله بو کک تاوه بیا گو گو ایسا دایی پاسه تارو ساقاموست دایی دوت ساکت میشه ارتا تاری قوید اخلا دایی نخا ده دلبی دیبیلو بارم قرد غلبشت دا تکوی نگاک تاوت رات دستا سوب تاوی بول ایسا میدگی همو کاری آی بیخی زداشه میخیدی ات ها کات همیشتویس ات همیشتویس مرد واجامی هست واجامی هست ها گوشی نه دخ گاو خال دوره دغی دا راتو گاگم چال راتو چامو واگ ده ایک بارگی راتو چامو واگ ده ابا ایخلا میدی دست جیلیه دا راتو درگه چی باش باتونما دایی تو کتمه بیز دیونا ارا پریار داوشاوه بیم ادرا مایز نیشی دی توری کتا کتسلیم چخوش شیرو داشاوه میتو زیخاراک او رو تخیان بیناش میدی شیدو چکارا چک گه تماشو دا بولی خدا گه تماشو چی مولامازو آره خارجیشی. از اینگی راست هکت هست. تلیگام خواه شو بوده. از تختی. تختی زودگذاشت چون توی سقوط. مگر من گا. آبا اخلاق شدی. سانم آبی رتوت. تلیگام موش هاپس. تلیگام. از اینگی از گذاشت پاره بری رو اتریوس. از خواه گرپ هنی. آره. گاهیا نالی. کامو یرو مات. خاله بیای یه گذ ببکای. اما پنی لیسی رو گوشین دیلی تگ. تا آری او بین زوره سیخمر تو مسیت سغلی آرم عالی او بین زوره سی سه ساده تر گونیا ایکی زاوس اتی آری آوری سامی آتی آدگیلی اگه دیلاس نینو سکولاشی رو میدیو تا چاد گذا دزلیوس کاوت بینده ساد غای ساکن من کنی سوق آنی من ات تو حالی بی ساده کنی خدا اسه دعوای بیم تلی قمی قدر بمولی درس پیرولات اگه رو گرفتی ریس توم تامیس خمزه خلرال رو کشیل بروار نرویولو بده مگرم غیرسی ها اخا دیل ساوشی رو میدکی کاتسی ها ماینز گایولیس گامویولیس آن توالتی اونده میدکی آن اگه چا اونده کی اونده دا آمو ویده مغلا میوری سرطور دی اگه ایگا گاربس میابسا ای اگی او پیگی اخلا شدی سانت سوچخی آویره دایی چا ده آویرو ای خلا بودیا چه نیخ مرگم زنه مری سالی زردی لو بسی کنه بی من گوشی چخوبل تا داشت جیز دغیی خو اگه ایت خولی کت دایی سا جا اگه ای نخیه یا کت سی سوکنیا ای خلا مویده من ای ایت خولی کت دایی بسا جا اگه ای کروزیس سپیسیال رو تام خنیس من زلزه دبدی خلمه ایماز ეს გავთიშო პურის წყალი დავდგი და ყოფა.
სპეციალურად პურს არამეს დებდი ხოლმე, როგორ დაიორთქლა ფანჯრები. რომ მე ნახა რამდენად ავიდოდა მაგიდაზე, როცა მე არ ვიქნებოდი სახლში, ხან პური დავდი, ხან ხორციც დავიდია და აბა არაფრით არ ავიდა. გუშინ ქალბატონი ნამცხარი იდო. რაღაცა ნამცხარი იდო ბავშვებისა ის. ჩხირები როა და გამიხედე ზედარას, ის ეგეც დაისაჯე გარეთ იყო. მოკლედ გუშინელი დღე კალენდარში უნდა აღნიშნოთ. რო ტიო პუმპულა. შე ტრო დაქსაჭი აიკრი, ისები ხარ. გუშინელი დღეს აღნიშნავ კალენდარში როგორც ცხოველთა დასჯის დღე ჩვენთან. ისინი სულ დასჯილები არიან. სუბე გვაუდათ. მარტო ჩემი ტუპი არის შვიდად და წყნარად. ტუპი სადა ხარ? ტუპი. ტუპი დავარქვით რატო? ვინც გვაჩუქა. აქ სოფელში ქვია ტუპოი. ზედმეტი სახელი. მის საპატიცემულო დაერქვა ტუპი. რა ვიცი, შემოლამაზე ხა мама მოგიტანს პურს და გაჭმევ. შემოლამაზე, მოდი გამოგეფერო, მოდი. როგორი კარგი ძაღლია, როგორ დაბერდა და თვალები როგორ ალაგალაგაა. ერთით მაჯუნი ვიყურება მეორეთ მარცხი. აი ესე. ეხლა პური მოვზილოთ. ყავა და 9 კოზი ფესოკი. ვაიმე. ისეთი მაგარი ამინდია, რომ ფანჯრები მქონდა ღია, არც ჩემი კასტუმი არ მაქცია, არ ამცივა. მოკლედ, კარგი ამინდია. ძირითადად ჩუჩყიანი საქმე მივიცი მოვიცილე. ჩუჩელი და ეზო და მოკლედ ყოველდღიური დარჩა რა, კუფნა, გაზი და ოთახები. ამ ყოველთვის გავაკეთებ ყავის მერე. მათ კონდეს ესე არ შეიმჩნიოთ. რეზინა დამავიწყო და მაგ იმ წკაპით და არ ამყოფის. აბა აქ არ კიდევ რეზინა. მას ჯიბეშია. წყალი მოვიდა ამასობაში. თან წყალი როგორ მოვიდა, იცი აი. სპიჭკის ღერი, ხო იცი, სპიჭკის ღერი. აი ესე მოდის. მე ხუთე დღეა წყალი არ მოსულა და ეხლა მოვიდა. ეგრე აი როგორ სპიჭკის ღერი და შლანგს უკეთებ ხოლმე რომ ბაკში ჩავიდეს. ისე მოდის რომ იქამდე არ ავიდა. ამიტომ ეხა მიდგა ვედრა და იქ ჩადის და მე კიდე ხელით ვაშხავ ბაკში. თან წყალი როგორი მოდის, იცი აი თავმოყარი ადამიანი იმაში პოლი სტილოსაც არ გარეცხავს, იმისთანა ბენზინი. მაგრამ სხვა გზა არ არის, ვაყენებ ბაკში და მაგის გამო ხომე ბაკი ყოველ თვე გასახეხი. პატარა თავი აქვს, ეს მარტო რეზბიანი და რო ვერ ჩავდიოდი ხოლმე იმაში როგორ ჩავედევთ და ბარგალკით ამოვაჭერით მედალაშამ 4-5 ისეთი რო ჩავედიო. და ასე ყოველ თვე ან თვეში ორჯერ გააჩნია წყლის სიბინძურეც. ვრეცხავ ხახავ ხოლმე ბაკს. ეხლაც მაგარი გასარებ ცხია, მაგრამ მე რო ეხლა გავრეცხო, იმ წყალსაც დავკარგავ, რაც მაგ და კაც მარიცის როდის მოვაკიდე. და ეხლა ხელით რო ვასხავ, ეს წყალი ხო იმღრევა და შევაერთე ჩემი ძვირფას საეცხის მანქანა და გაეჭედა ფილტრი. საიდანაც წყალი შეაქვს და წყალი ხო აიმღრა და გაიჭედა. ამიტომ მომიწია უჯრიდან ჩასხმა, აქედან ვე. დაახლოებით თავიდან ვასხავ ხოლმე 20 ლიტრას და მე გავლებებზე სჭირდება 15-15 ლიტრა.
და დამოყარებული მაქვს დრო როდის უნდა და ამიტომ ეხავარ ყარაულში როცა დასჭირდება მე აქ უნდა მეძა 15 ლიტრა რომ ჩავასხა უჯრიდა და რომ მოსჩება მე ფილტრი უნდა გავუსუფთავო უკნიდან როდესაც ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის ჩვენი წყლის გადამკი და კიდე რო იტყვი სოფელში აი ხო სოფელი რომ ამ სოფელს არა ყავ პატრონი სული გამოდიხარ არა და არა ვინც არ უნდა იყვნე როგორ ამდენი წლის მანძილზე შეიძლება ერთი და იგივე პრობლემა აი ამდენი წლის მანძილზე ხალხს დასაბანი წყალი ენატრება ან დასალე ხანდახალ დაგიო მოდი და ხომ კიდე რა ვიჭირდა მაგრამ ეს 5 დღეა ხო გამნე წვეთი არ ჩამოვარდნილა და თან ეს დღეებია მე ძوار მეცალა სარეცხიცი რამხელი რამდენია აი აბანოს კარები გააყო ჯერ გადმოცვივა ესე შელაგებული და მიხურული მაქვს აშევდი და უნდა დამერეცხა ყველა ვარიანტი რატო არ ვიყავი გუში გუშიც როგორ ვიყავი აფმელიაზე არ ვიყავი იმიტომ რომ წვეთი არ დამილევია ძალიან ერთი ყრუბა მოვსვირა და ყველა რომ მეფე პატარძა რა გაგიბაჭო და რო დალე თან ბოლოს რო გააჩერები მარტო ციკას რო ეწევი რომ ვითომ დალიე და რო ჩავედა ეგრე ვიცო ხო არ დამილევია იმიტომ რომ არ ვიცი ადრე მაგრად ვსვავდი მაგრამ ახლა აღარ ვსიამოვნებს საერთო წვეთი ღვინო აღარ ვსიამოვნებს მიგვედეს ღვინო ისე რაც არ მიყვარდა იყვარდა რა ხა ცეთი არ მიყვარს მაგრამ ზოგადად არჩევანის წინაშე რომ დგებოდი ხო ვიცოდი არ ახს რომ ანუ ღვინო ხოა ერთი ყლუპა ორი ყლუპა სამი ყლუპა ოთხი ყლუპა თუმცა мама ჩემი მაგას ერთ ყლუპაში სწავს და მე ერთი ხჩება ხოლმე და არაყი კაი ერთი ყლუპა ერთი გაგა თახთახებს გაგა კანკალებს და ვერჩი და თან არაკი კაია რომ მალე გამოდიხარ მდგომარეობიდან მაგრამ არაყზე შეკრიბა მივიდა შარშან შობას შვიჩი მამიდა ჩემთან დამალევინეს ორ ნახადი არაყი და რა ვიცი აი ჩაულებრივ სტილ ბევრი არ დამილებია მაგრამ ექვსი ჭიქა მახსოვს მე აღარ მახსოვს მე ისიც არ მახსოვს ლაშამ როგორ ყველა საფრთხე თურმე კიბეებზე გავიბოტე მე ვთხარი ეს ჩემი სახლი არ არის სახლში წამიყვანებინე თურმე სუმუხლების მუხლის ჩოკი და ცეკაცი რომ შენიაო შენის არა ჩემია შენი არა ჩემს ახსნა მიყანებითი ახლა ბავშვებს ავთვლი და მაკლდებოდა სამი არ იყო ხან ორი გამომდიოდა და ხან საერთოდ ხუთი გამომდიოდა ხო და ანუ ეგ სიტუაცია იყო რო იტყვი ამ კონმე რომ აუ ისე დავთვლი არაფერი არ მახსოვს სუმ აი სუ ვიცი ცოტა ხომ რომ ეგ იყო ტყუილი რა თქვი არაფერი გახსოვს როგორ თუ არაფერი არ გახსოვს შენი აი ამიტომ არ უნდა იყრანდალო ისეთი რაღაც რაც არის დღემდე არ მახსოვს საერთოდ არ მახსოვს როგორ ამოვედი იქედა მარტო მამიდა ჩემის ხმა მახსოვს ვაიმე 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 ეგ მახსოვს მარტო ანუ ეტყობა თუდაც ვიყავი აი მის მერე მე არა საგავკარები ვარ და თვიყავი მართლა და სოდაზე მიგაყვდოთ ფატი შეხო მითხარი სოდაზე დუმაყვდებო აი ახლა სოდაზე მიგაყვდე ეს ხო და როიტყვი არ არ მახსოვს თუ მე ეგე ხდება და სურვილი აღარ მაქვს რომ დავდიო აღარ სიამოვნებს და ამ კაცებისა გამკვირვები ერთი დღე მთვრალი ორი დღე ერთხელ ორჯერ სამჯერ ოთხ ჯერ რვა ჯერ ეს ძალიან კარგი პრო გავატარე. იცი როგორი იყო? ორი თახში გაშლილი, ძალიან შინაურული, ანუ დეიდაშვილები და ბიძაშვილები და მე ჯვარი. დეიდები, ბიძები და თავიმათი შვილები. აი ეს შინაურული სიტუაცია იყო აქედანაც, იქედანაც. და ჩავლებივი სახში შინაური პული ჭამე, შინაურულად ვიცეკვე შინაურულად ვირხუხუნეთ და 12 იყო დაწყებული რომ წამოვედით, იმიტომ რომ ნინოსაც ეძინებოდა, თან უკვე პატარძალი და წაეყვანათ.
ან პატარილ წასულს არ დაველოდები. და თან ესენი რომ სახში მარტოები მყავდნენ და დატოვებდნენ და თან იმ ადგილას ინტერნეტი არ იჭერდა იმ ოთახში. სქელი კედლები იყო და ინტერნეტი არ იჭერდა და ვერ უკავშირდებოდი წარავარა ბავშვებს და ასე ვთქვათ, მაგიტო მოგვიწია წამოსვლა და სავარაუდოდ ისინიც მალე წავიდნენ, ალბათ 12-ისთვის. 12-ის ნახევარზე ჩვენ წამოვედით, 12-ისთვის ისინი წავიდნენ. ძალიან კარგი იყო. ძალიან რაღაცნაირი პასუხის გებლის ხცნო. წყალი გადმოდიოდა ვედრიდან და გავვარდი უცებ. მეთქი რა ხმა ისმის? წყალს და კარგო შეიძლება? ხოდა ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ჩემ შემთხვევაში ეს მოხდა პირველად. პირველად ვიყავი მიჯვანე. თუმცა ბავშვი ყავს მონათლული ერთი წელი ამზაფხულს მონათლე. ლიზიკო. ჯვარსაო და ხელსაო მარკოს მეレო მოვაწერთ და დავიწერთო. და იქაც ალბათ ესეთი პატაწაც კინტელა ის იქნება. და ვიყავი გუშინ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, წინა დღეებში ეს რომ მომიწია 2000 ჯერ წასვლა თბილისში. ჯერ რაღაცა საქმე მქონდა, მე თან უნდა ოქრო მეყიდა, ბანკიდან მე ფული ვერ გამოვიტანე, იმიტომ რომ რაღაცა შეფერხება იყო თბილისში. მომიწია უკან წამოსვლა, მე მეორე დღეს ისე წასვლა. და თან კიდე რომ რაღაცებს რომ ამზადე, მოკლედ გადარბენის წერო იყო, გუშინ ვიყავი, იცი როგორი? აი, რო გამოვა ერთეფა და რაღაცას რო გამ რო გათიშა რა. ესე ნაურად რო დავდიოდია ეს. თან ბავშვები იყვნენ მოსამზადებლები, რომ დღეს ხო სკოლაში პირველად წავიდნენ სამი კვირის მანძილზე არ წასულან კორონობის გამო. ეგენი ვყავდნენ მოსამზადებელი, ნინოს 10-ის ნახევრამდე ვაწერინე დავალებები, თან შეცვენებით რომ ხელია და ახლა დაღლო და მე ხან ვეჩხუბებოდი რომ უსასწედა საოცრებას. მე დავალებები თავი მოთხე წადი და წეკი, აღარ შეიძლება თავი მაქვს, აღარ შეიძლება ნერვი მაქვს, აღარ ჩხუბის თავი მაქვს, მეთქი და გავაკეთე. და ანუ გუშინ ვიყავი, აი ესეთი რაღაცა ენერგიო. თან იშვიათად მომდის ხოლმე ეს რაღაც, მაგრამ მომდის მაინც, რომ გადაიწება ადამიანი და მე რო რაღაცა მანქანას დააგორებ და თავის თმიდის ეგე ვიყავი. თან რო არისო წყალი და მჭირდებოდა ძალიან წყალი, აბა ბავშვები რასაც ხიები. აი ხო უნდა დაგებანა, ვერ დავბანე. თან სუჩანთ ისინი და უბანე მარტო თავის აფეყები ფირი. ეხლა აგე მოვიდა წყალი და აი მოდის და ეხლა ყარავლობ, არც არ ვიდიო, მაგალაც არ ვიდიო რომ დავანახო, რომ ეს დიდი ვედრა და უძი ეს კრასკის ვედრები როა, პევია კრასკის. ის ივსება და იქენ გადამაკ იმაში. ბაქში და ყარავლობ კიდე ამას. და მაგიტო ვერ ვიყავი გუში, თუმცა ძალიან მიდიან ნერვიულობდი რომ მე ვიდეო ერთი წალი მაინც ვერ ჩავწერე, იმიტომ რომ ვიცოდი რომ მელოდებოდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომწერე. და აი ეს შემოგჭი. თან პლუს ვაკეთებდი კიდე რაღაცას იმ ვიდეოსთვის, რომელიც რამდენიმე ხნის წინ თქვი რომ გავაკეთებდი და მინდა რომ კარგი გამოვიდეს. სავარაუდოდ მალე იქ. სხვა მხრივ არაფერი, იმიტომ არ არა რომ ან თუდად ვიყავი, არაფერი არა, უბრალოდ აი თან არის ხოლმე დღეები, როცა საკოქვაკით. მე კიდე გამორთულდავდიოდი გუში. დაგორებული ვიყავი. თან მე კუდას ვიჩხუბი ხო? გუში ხომ მქონდა ცხოველების დაშჯის საერთაშორისო და ფისოს ვეჩხუბი. ქათმებს ვეჩხუბი. მარტო ტოპისთვის არ ვიჩხუბია გუში. ეხლა ძიძ შენი რა წევს? ის ბუკა ხო აღარ იდე? შეუდე ის თავისი ძველი ის. ტრაკი იმაზე უნდა ვთქვი და თავი ახლა დაბლა. ბალიში მაქვს და კიდე ხომ არის. ცოტა ხაშერდა პური ამოფუნდება და ჩავზელა. 12-ისთვის ალბათ დავწერ პურის ცხობას.
მაგრამ აი სარეცხი უფრო ძალიან მეჩქარებოდა, ძალიან ძალიან ძალიან. იოანეს დილა შარვალი გამოვაცვლები და გამოვიცვალები, მაგრამ მე რაფერი ვეღარ ჩაიცო რა მის ნიუეც ჩემი უბკა. და აუცილებელი რაღაცა მაინც ამოვარჩიე რომ უნდა დაავრეცხო, იმიტომ რომ არ არის და რა ვიცი, აბა არ მოვაწყალი, არ არ რომ ცოდნოდა მე რომ ესე წყალი არ იქნებოდა ეს დღეები. წინა დღეს მაგრად წვიდა და უდგავ ხოლმე იქ ჯოლაბი არის კიბეებთან და წყალი ჩამოდის ხოლმე წვიმისა და ვაგროვებ ხოლმე ყოველთვის, როცა ვიცით რომ წყალი არ არის, მაგრამ ეხლა იყო ხოლმე, ეხლა აღარ არის. და ამიტომ დავჭი წვიმის წყლის გარეშეც კი. ისიც მინდა რომ ტახტის მოვაწეს როგორ ბავას ვთავ ის გადასაფარებელი გაურეცხო, რომ ის ფეხი აღარ იქნება იქ. ფაქტიურად ზაღალისთვის მიდგა რა, იმიტომ რომ ბავშვებს მან აღარ ავსვა, იმიტომ რომ კუდა რო ავახოლმე და ეხა ზამთრის ბეწვი აქ და ბეწვი გასდის და სუბეწვიანია იქავრობა ხოლმე, აღარ ავსვა, მითუმეტეს ვაცლი ხოლმე იმ გადასაფარებელს, მაგრამ იღებს მაინც კი. ეხა გავასუფთავ ტვერსას უტიცუ შიგნიდან გარედან, იმასაც გავრეცხავ, მოკლედ მაგის ფეხი აღარ იქნება მან. გადი გარეთ, კუდა თუ დაშილია შენ ვინახარ, გიდი არ დროზე გიშ შემონათდა. გუშინ ლაშას ვთხარი რა, ვაი სახში იყო და მეთქი მადონასთან წავალ, მეთქი ჩემი ძაშვილთ რამდენი ხანია, აი სანამ კორონა დაგმართავ და იქ იმ დღიდან ვაპირებ. ხოდა ხო სახში ვარ, ესე იგი ზუსტად 5 საათი იყო რომ რამ აი ეს გუშინ წინდერ ყველაფერს მორჩი დავალაგე, მოვალაგე რომ მეთქი გავიქცევი, მაგრამ ზუსტად 5 საათი იყო რომ მორჩი და ნინოს ქონდა ძალიან ბევრი დასაწერები და სასწავლები. სასწავლი მენათა და დასაწერი და ვეღარავე. იქნებ დღეს საღამოთ მაინც ავიქროლო ცოტა ხნი, აი მომენატრაი. სხეულს მოენატრა ბიძაშვილი. მარტო ეგ კი არა, ის ორმიც, მაგრამ ეს ხო აქვია, ისიც აქვია, ვერ ჩავდივარ ხოცა. ვეღარ გავსული. ეს ეგ იქნებ მოველი ნიშნობი და თმა მქონდა გაფხოკი, გამხმარი. გზაში ვიცალე ეს ნევენზინკები ესე. და პირველი რაც იყო, ეგრე შეუშვირე კრას და დავიბანე. ნინა ვაპირებდი ხა დაუშალო მეთქი, მაგრამ დღესაც სკოლაში მაგნატიმით წავიდა პრიჩოსკით. რაღაცები შეუცვალე, იმიტომ გაბრძულობი ქონდა. აი ძირითადად ეგ იყო. საუთოებელიც გვაქვს. ეხლა დაგროვდება. დენი. ამ კვირიდან დაიწყებენ ცეკვას, მუსიკას. კავლე ასპარეზზე. მოდი. იქ რომ ისწავლე ფულს. გადმოდი, გაიცო? უი, უი, უი. უი, უი, უი. უი, შემცირდა. საკმაოდ ჩაგროვდა წყალი, ისე რომ იქნებ სარეცხს მორჩი. ძნელი, აი, ღაბერთო, აი, საოცრად ძნელი. მე კიდე რა მიჭირს? ასე თუ ისე, აჰა, აგე მოდის. ხან არის ხოლმე ისე რომ მოგვაქვს და მეზიდებით. მაგრამ ხალხი ნახევარი სოფელზე მეტი ალბათ წყალს ედულობს. არა დაიცი რა მეტი წყალია. შესაძლებელია გაყვანილობა. ვითომ ხო მეორე თუ მეოთხე თუ მერამდენე წელია რომ ვითომ 24 საათიანი სოჭიკებზე უნდა იყოს და არ დაადგა საშველი. ერთი ტენდერიო, მეორე ტენდერიო, მესამე ტენდერიო და ესე რა ვის რა ეტენდერება არ ვიცი, მაგრამ ფაქტია. ფაქტია, რომ საერთოდ არ აინტერესებს ხალხი, რა, იმიტომ რომ ერთმანეთის ჭამაზე იყვნენ. ყველა
და რას ვამოვდირო? რა უნდა გააკეთო? ისეთი თელი დღე რომ წყალი არ აღჭირდება ეს. აი რა უნდა გააკეთო? ყველაფერს წყალი უნდა. და წარმოიდგინე ნაყიდი წყლის ბარაკა. უნდა დარეცხო. უნდა დაალაგო, უნდა საჭმელი გააკეთო. სოფელში ზოგს ძროხები ყავ, აი ნაყიდ წყალს რო ძროხას დაალაგე. იმდენი უნდა საქონელს. არ ვიცი რა, არ ვიცი ეს. ეგ ერთ ხანს ერთად დავამბრაზდები ხოლმე. დასუ ის მაქვს სათქმელი. თუ არ მაქვს იმის თავი, რომ მოვიდე სათავეში, გინდა სოფლისა იქნება, გინდა ქალაქისა და არა აქ მშვენივრად. ადამიანი რომ ცემს პატივს. ხო? აი, ადამიანი ცემს, თუ ისეთი ხალხია, რომ ძალიან დასაფასებელი, ძალიან პატივსაცემი. ზოგი. და წავალმე სათავეში. სოფელი იქნება, ქალაქი იქნება, რაც იქნება, მაგრამ არაფრის განკეთებელი არ ვიქნები. და გინებაზე რო გადმოვლენ ჩემზე. არ მიჩენია ის სადაც უყარვარი ქვიყო, იქ უყარდე ხალხ, ვიდრე მოვექცე კენწეროში და მაგინონ და რა ვიცი. რა აღარა თქვა ჩემზე. შეკაი ადამიანი თუ არა გაგშნორო ადამიანს დაეხმარო და ის გააკეთო რა ჩემ გევალება, აი იქ უნდა იყოს სადაც შენი ადგილია და იქ დაეტიო. ესეთ რაღაცას რომ ვამბობ ხოლმე და ბევრჯერ საჯაროდ მითქია Facebook-ზე, სულ მეკითხებიან რომ აი რატო წერ? ა რატო წერ არა? რო წერ არ გეშინია? ეს უნდა მეშინოს მე სამსახურიდან არ გამაგდოთ რა. რომელიც სამსახური მაგაცი გამაბრაზეს რო. რა გამაჩერებს? ესეც ეს. კარგი იყო თქვენთან ერთად ჭორაობა. შვენიერი. ეხლა უცხოთ მივისაქმებ, მოვისაქმებ, რომ ისევ თქვენთვის მოვიცანო მერე და ისევ ჩემთვის და ერთად რამე გავაკეთოთ. იქნების რაღაცა პატარა დეტალები კიდე გადავიღო, რასაც ვაკეთებდი და მიუმატო იმ ვიდეოს. ჩემ ჩაცმულობას რაც შეეხება, იმას არ დავიწყე, ჩემ ჩაცმულობაზე ზრუნავს. ბერმა მითხრა რომ როგორ გამოიყურებოდი გვაჩვენიო, მაგრამ აი ეს წინა ვიდეო, ბოლოს წინა ვიდეო, რომელსაც აწერია სათაურად გადადგენა, ბოლოში ჩანს რამაცვია. და როგორ გამოიყურებოდი, მაგრამ ამ ვიდეოში სადღაცეებში დავურთავ იმ რაღაც სურათებს, რაც იქ გადავიღე, რაც შევძელი. და დავიხოხულეთ მე და ჩემი მამა პატარძალმა. გავიცანი ბავშვობა. პატარობაში რომ მიდიოდი ხოლმე. ხანდის მოდიოდა, ხანმე მიდიოდი, ხო? და იქ იყო ასე თქვა თავარი გზა, სადაც მანქანები დადიოდნენ. მანქანა რომ გაივიდა ხოლმე, მე და თამოვიღებდით ძველი კასეტები რო იყო ეს ვიდეოს კასეტები სხული და სტოლბით და სტოლბავდი ამ ესე ხო იყო გზა, დაკეთ სტოლბები იყო და აი ესე ვაბავდით, სადამდეც ქვეყოფოდა და სანამ მეორე მანქანა გამოჩნდა ამ ლენტას, ვიდეო ლენტას და მე ჩავიცოცხებოდი თაკეთიდან და ვიყურებოდი და ველოდებოდით მანქანას გამოევლო, გამოივლე და გააჩერებდა, ჩხუბი და გაჭრიდნენ ამას, გაივლიდნენ. სანამ სხვა მანქანა ამას ჩვენ ისევ ძაბრგას და ქონდა და ისევ ვაკეთებდი და ესეთი ონაურულად აქვს გადარებული დრო. მადლობა დიდი ყურადღებისთვის, მადლობა დიდი მოკითხვისთვის. ყველაფერს აუცილებლად მეორე ვიდეოზე შემოგიყვარდეთ.